Nikias Kuchi, 19 ნომრის მაცხოვრებლები წყალგაყვანილობისა და საკანალიზაციო მილების გაუმართავობას აპროტესტებენ. მოსახლეობის განცხადებით 24 საათიან წყალმომარაგებაზე გადასვლის შემდეგ ახალი მილებიდან წყალი შონავს, რასაც მოუწესრიგებელი საკანალიზაციო ქსელიც ემატება. ეზოში დღის ნებისმიერ დროს ფეკალური მასების სუნთან ერთად მილებიდან ამოსული წყლებიც დგას. როგორც მაცხოვრებლები განმარტავენ, მათ რამდენჯერმე მიმართეს შესაბამის უწყებებს, მაგრამ რეაგირება არ ყოფილა. კანალიზაციის პრობლემები არის. Კაჭედილი არის თითქმის ყველა ბინასთან. Და თავი ჩვენთან იჩინა. ერთი კვირა იქნება. ყოველ დღე რეკავშვილო, აბსოლუტურად ყოველ დღე რეაგირება ნული. ეს ერთი. მეორე პრობლემა ის არის, რომ პადეში შემოგვიდა 24 საათიანი წყალი. იყვნენ მოსულები, გააკეთეს, მაგრამ უხარისხოთ. Როგორც ფანტანი, ასე მოდის წყალი პადეში. Ერთი კვირა ასეთ მდგომარეობაში ვართ. Არის სუნი, არის კანალიზაციის წყალი ამოდის და გაჭედილი არის ცენტრალური კანალიზაცია, მიმართეს წყალი კანალიზაციას და არ მოსულარი ჯერდა. მდგომარეობა გიხედავთ აქ. რამდენი ხნის წინ მივართეთ და რა რეაგირება იყო, რა გიპასუხოთ? Ერთი სამი დღის წინ. Და რა იყო მათგან პასუხი? მოვართ. ჯერ არ მოსულა. მოსახლეობის ბრალდებებს წყალმომარაგების კომპანიის ქუთაისის ფილიალის ტექნიკური სამსახურის უფროსი მალხას ქუნიავა პასუხობს. მისი განმარტებით ტექნიკური ჯგუფი ადგილზე პრობლემების შესასწავლად რამდენჯერმე იყო მისული. მე მოსახლეობა რა საპროტესტებს არ ვიცი, მაგრამ შემოსული რო არის ხალხაზე ინციდენტი და ჩვენ რა უნდა უზრუნველყო და ჩვენი ვალდებულება რო არის წყალარენების სისტემის დაცვა და ის ვიცი. სპეცტექნიკა იყო მისული ჩამრეცი მანქანა ადგილზე. მაგრამ სპეცტექნიკის საშუალებით სამწუხარო ზოგჯერ ხდება ხოლმე 10 ინციდენტიდან ერთს ვერ აკეთებს, ეს დაუშვათ, ხო? ყველაფრის შემძლე ყო არ არის ეს სპეცტექნიკა. ვერ შეძლებს ხელის გაწმენდა და ხვალ უნდა შევასრულოთ საექსკავაციო სამუშაოები. დაგეგმილები ვართ უკვე. იქ ლიბერტი ბანკის გვერდით, სადაც 30 მეტრის გვერდით უნდა მაგისტრალი უნდა გამოვაჩინოთ, დაუშვათ ჯადა შესაბამისად აღმოიფხვება დღის ბოლომდე. Проблема, да. Но гвардеба ту ара проблема, хваль гаирквева.